გამოუშვიდობისად მადლობთ რომ გვიყურებთ. დასაწყისში მოკლე რემარკა სპორტზე. Сул рагас 25 წლის წინ ქართული სპორტი საბჭოთა სპორტის შემოგვანგენელი ნაწილი იყო. წარმატებული ქართული სპორტსმენები საერთაშორისო შეჯიბრებებზე საბჭოთა ნაკრების სახელით გამოდიოდნენ და მათი გამარჯვებების ასეთი კი არც თუ იშვიათი იყო სოციალისტური სისტემის პოლიტიკური უპირატესობებით აიხსნებოდა. საბჭოეთი ამ თვალსაზრისით ძალიან უცნაური ქვეყანა იყო, სადაც ყველა სფერო უკიდურესად პოლიტიზებულია და სოფლის მეურნეობიდან დაწყებული ხელოვნებით დასრულებული ყველაფერი პოლიტიკურ სისტემებს შორის ჩიდილის პროპაგანდად გამოიყენება. Albat amitom khshirat khteboda rom rigiti kartvelebis garkveuli natsili sofliyo chempionatebzes da olimpiadebzes romelime utsxo kveqnis nakrebs gulshematgiroba. Sabchoetis nebismieri damartsxeba kommunisturi sistemis martsxtan igivdeboda. Dges sakartvelo damoukidebeli sakhmtsifoa sakutari nakrebit da olimpiuri komitetitats ki. Kartveli sportsmenebi rogorc tsesi sakartvelos sakhelit gamodian da gamorjobis shemtkhovashi sofliyo arenebze sakartvelos himni ismis. Tumsa sporti iseve rogorc 25 tslis tsin klav politizebulia. Adamianebi romlebits sul randomime tslis tsin atasobit gulshematgiroistvis პირველ რიგში ხელისუფლებისთვის გმირება და საქართველოს სახელმწიფოს წარმატების სიმბოლოდ აღიქმებოდნენ დღეს დამნაშავეებად ფულის გამთეთრებელ ნარკო ბიზნესმენებად და ერის მოღალატეებად ცხადდებიან. არსებობს ეჭვი რომ ოლიმპიური გუნდის წევრებიც კი პოლიტიკური ლოიალობის მიხედვით შეარჩიეს. სპორტის სფეროს ხელმძღვანელობა ცალსახად პოლიტიკური ნიშნით ირჩევა. ის გადარჩა გამარჯვებები ნაციონალური მოძრაობის ბრძმულ პოლიტიკას მიეწეროს და მორჩა. ისევი გამოუჩნდებით სადაც ვიყავით. ოღონდ ამ შემთხვევაში ისევე როგორც მაშინ შესაძლოა საქართველოში სხვა ქვეყნის სპორტსმენების გულშემატკივრები მომრავლდნენ. სპორტული მიღწევები ინდივიდუალური ძალისხმევის შედეგია და არა პოლიტიკური პარტიების. ეს იყო რემარკა მატრიცის შემდეგ რუბრიკაში ქართული ოცნების წევრი ირაკლი სესიაშვილი. საგანმშვიდობისა ირაკლი, მადლობა მოგზაურობისთვის. მინდა დავიწყო საერთოდ კახეთზე მინდა გელაპარაკოთ და გავუკვიოთ იქ რა ხდება, მაგრამ ამდენსაც ვიცი დღეს ქართულმა ოცნებამ შეიტანა უკვე განაცხადი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. მოგცეს უკვე რეგისტრაცია თუ ჯერჯერობით გავაკეთე. ის რა მე კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით საქმის კურსში არა ვარ, მე ვფიქრობ არანაირი პრობლემა არ იქნება. ჩვენ არა უბრალოდ შევიტანეთ, არამედ ჩვენ ვიწყებთ გამარჯვებას და ამ საქმეს ბოლომდე მივიღოთ. კარგი, თელავს დაუბრუნდეთ, დაიწყო ქართულ მოსნებამ დაიწყო ასეთი ალტერნატიული კარდაკარი, შეიძლება ასე ითქვას და ჩამოიაროს მთელი კახეთი და შეამოწმოს რა ხდება კახეთში, რა ხდება კახეთში. პირველ რიგში გოგი მიზეზი რატომ გადავწყვეტეთ ამის გაკეთება, მე პირველ რიგში უნდა ვთქვა რომ ძალიან მძიმე სტიქია დაატყდა კახეთს, ასე ცხეთამთიანეთს, სამცხე-ჯავახეთს. მე უშუალოდ სტიქიის დღეს იგახლდით და ჩემი თვალით ნახე ის უბედურება რაც თვითონ ქალაქ თელავს დაატყდა. შეიძლება ითქვას რომ ასეთი რამ თელავს არ უნდა ხო 70-80 წლის ხეები უბრალოდ გაანადგურა, აღარ საუბრობ მოსავალზე, სახურავებზე, რომელიც ძალიანად ძირითად ნაწილს გადახადა. საკმაოდ ძიმე მდგომარეობა იყო პირველ დღეს, მე პირადად გეტყვით რომ ოჯახში პირველ დღეს ბავშვებს პური ვერ უყიდე და მეორე დღესაც გამიჭირდა პურის შოვნა. ეხლა ის მოგვარებულია. კი, ეხლა ის მოგვარებულია. საქმე იმაში გახლავთ რომ ის დახმარებები რაც შესთავაზა ხელისუფლება მოსახლეობას უბრალოდ არაადეკვატური და არასერიოზული. მესმის რომ პოლიტიკურად საკმაოდ მაღალი ტემპერატურა და ხელისუფლება ცდილობს რომ PR კამპანიებით მოსახლეობას მოაჩვენოს თავი რომ ის მზრუნველი ხელისუფლება, მაგრამ ამ შემთხვევაშიც კი ის ძუნწობს და არ არის მზად იმისათვის რომ რეალურად ხალხს ვერში დაუდგეთ და ისევ ფასადური აი ეს სურათის შექმნა რომ ის მოსახლეობას ეხმარება. კარგად გამოძვით ხოთაშორის. ძირითადი აქცენტი კეთდება სახურავების გადახურვაზე. ეს მართლაც საჭირო და აუცილებელია. აქვს ქვემინდა პირადად მადლობა გადაუხადო იმ ჯარისკაცებს, პოლიციელებს, სხვადასხვა სამსახურების წარმომადგენლებს, რომლებიც მართლაც გულითადად მუშაობდნენ იქ, თვითონ ეს ადამიანები. მართლაც მოწოდებული იყვნენ, რომ ადამიანებს ახმარებოდნენ, იმიტომ რომ ვითარება იყო საკმაოდ რთული. და საერთოდ ზოგადად ყველა პოლიტიკური ძალა იქნება თუ ნებისმიერი ადამიანი ვისაც შეუძლია დახმარება ცხადია ის ასეთ მომენტში მზად არის რომ და სურვილი აქვს რომ დაეხმაროს. ამაზე მინდა კითხოთ ირაკლი, რატომ მოხდა რეალურად იქ ადამიანებს აქვთ სერიოზული პრობლემა? რბილად ნათქვამია, ხო, სასახლე უსახლკაროდ დარჭა ხალხი და დიდი შანსი შიმშილი ემუქრებათ რეალურად. ამ დროს იყო იმ დაპირისპირების დრო, არ ჯობდა რომ ყველა პოლიტიკური პარტია გაერთიანებულიყო ამ კონკრეტულ საკითხზე, მე მესმის ხო პოლიტიკური პარტიები ერთმანეთს. ის რა შორს არ წავიდე, მე გუშინდელ ამბავს მოგიყვებით ის რომ პრეზიდენტ სააკაშვილი იყო თელავში სამხედრო ფორმით წარსდგა ცენტრში, მინდა გითხრათ რომ მოსახლეობა საერთოდ არ მიუშვეს. აბსოლუტურად მთელი პერიმეტრი გადაკეტეს და იქ მოსახლეობას არ უშვებდნენ და მოიყვანეს სატვირთო მანქანები, ტრაქტორები და როგორც ეს PR ტექნოლოგიის შვევია, ისეთი სცენარი დადგა.
რომელიც მხოლოდ და მხოლოდ გამიზნული იყო რაღაც PR კამპანია ჩაეტარებინა და პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენებინათ. Rashid's colossal Britannic და იხარჯა, იმიტომ რომ მარტო რაც გარშემო ჯიპები ვნახე 70000-იანი ჯიპები, მარტო იმათი ჩამოყვანა და პრეზიდენტის ვერტფენით გადაფრენა გადმოფრენა დაახლოებით 30-40000 ლარი დაჯდებოდა. ამიტომ ვამბობ რომ ხელისუფლება ცდილობს სტიქია PR კამპანიებისთვის გამოიყენოს და სპეკულირებს რომ თითქოს ბატონი ბიზნეივანიშვილის მიერ გადახდილი 80 მილიონი არის არა რაღაც დახმარების სურვილი არამედ ჯარიმის ვალდებულება. Მე მესმის რომ და მოსახლეობას ძალიან კარგად ესმის რომ ბატონ ბიზნეს არ ქონდა სხვა საშუალება გარდა იმისა რომ ამ ჯარიმის სახით შეეტანა ბიუჯეტში თანხა რომ ეს როგორმე მისულიყო მოსახლეობასთან დაზარალებულ მოსახლეობასთან ბატონ ბიზნეს თავად გახდა კახეთში მან მოიარა რამდენიმე რაიონი და სოფლებში უშუალოდ მოსახლეობას გაესაუბრა ის რასაც ხელისუფლებას თავაზობს ამ მოსახლეობას კომპენსაციის სახით არასერიოზული ეს არის პირდაპირი გზავნილი თუ რო თქვენ ზამთარში უნდა ისიმშილოთ თქვენ რას თავაზობთ იცით რომ ამ 80 მილიონის გადარიცხვით ბიუჯეტში გაჩნდა დამატებით 80 მილიონი. 80 მილიონი არის. და ნებისმიერ ხელისუფლებას, რომელსაც სურვილი აქვს ხას უსვამ, თუ სურვილი აქვს ამ ხელისუფლებას, რომ მოსახლეობას დაეხმაროს, თუ გინდა ჯარიმა დაარქვას ამ თანხას, თუ გინდა ვალდებულება, თუ გინდა შეწირულობა, რაც გინდა დაარქვას, ეს ფული მიუტანოს მოსახლეობას. და თითოეული მოსახლეობის თითოეული ადამიანის ოჯახის სრული კომპენსირება მოხდეს. მე მეცაც გეტყვი, შეიძლება ყოფა 80 მილიონი. თქვენი შეფასება. ბატონო ბიზნესიდან ბრძანა კიდევაც თუ ეს თანხა არ იქნება საკმარისი, ის მზად არის დამატებით გამოუყოს და გადარიცხოს ბიუჯეტი ის თანხები, რაც სრულ კომპენსაციისთვის საჭირო არის. მე გეტყვით ხა ადამიანებს დაუზიანოთ არა მარტო სახურავი, თავისთავად სახურავს, როდესაც გადახდის ხვდებით კარგად რომ წვიმა სეტყვა ჩამოვიდა ჭერში, გაფუჭდა ავეჯი, გაფუჭდა რემონტი. მთლიანად ძირითად შემთხვევაში მთლიანად განადგურებული აქვს მოსავალი. ეხლა თუ შეიძლება დავასრულო. კი ბატონო, ძალიან. როგორც წესი მინიმუმ 0.25 ჰექტარი მიწის მფლობელები არიან, სადაც მინიმუმ 5 ტონა ურძენს მოიყვანს გლეხი. მაგრამ არიან გლეხები, რომელთაც დიდი ნაკვეთებიც აქვთ, აქვთ ხეხილი, ატამი, სიმინდი და ასე შემდეგ. მათმა ზარალმა მინიმუმ ვიძახი 10-15000 ლარი შეადგინა. გარდა ამისა, გაითვალისწინეთ, რომ ის რა ზარალი ზიანიც მიადგა ხეხილს და ვას, ის მომავალ წლისთვის სრულად რეაბილიტირებული ვერ იქნება. არათუ მომავალ წელს 2-3 წლის განმავლობაში ისინი მიიღებენ შესაძლო, ანუ ჩვეულებრივად სავარაუდო მოსავლის 30-40% ნაწილს ხოლმე. ამიტომ ჩვენ ამ ადამიანებს დღეს ვუთხრობთ, რომ იცი რა, თუ სრული განადგურებული გაქვს 1500 ლარი და იცოცხლე ხა და შემდეგი 2-3 4 წელი აი ესეთ 1500 ლარი ამ შემთხვევაში არც განიხილება. ესეც არის მაქსიმუმი. რეალურად ხა 1500 ლარი რო არ ეყოფა, თუნდაც მხოლოდ სახურავის შეკეთებას ეს ისაც გასაგებია. ყველა სახურავს ხურავენ, თუმცა მე ვერ გეტყვით, რომ ყველას ხურავენ. აქაც გარკვეული მაპატიეთ და ვაჭრობა მიმდინარეობს. მათ შორის მაქვს საფუძველი ვთქვა, რომ რიგ შემთხვევაში პოლიტიკური ნიშნითაც და ზოგიერთმა ადგილობრივი მართველობის წარმომადგენელმა ჩვენ კოალიციის აქტივისტებს უთხრეს, რომ ბიზნეივანიშვილმა გადაგიხუროს, რომ რაც რა თქმა უნდა შეურაცხყოფელია და ეს არის პოლიტიკური დისკრიმინაცია. თუმცა ამაზე ჩვენ მქონდა ძალიან მწვავე რეაქცია და ზოგიერთ შემთხვევაში მართლაც უკვე დაგვიანებით ერთი კვირის 10 დღის დაგვიანებით 7-8 დღის დაგვიანებით უკვე მიაკითხეს და უთხრეს რომ შეპირდნენ რომ გაუკეთებენ. მე დღეს ვიყავი სოფელ აკურაში და იქ რამდენიმე მოქალაქემ გაგვიცხადა რომ მათთან მართლაც მივიდნენ აღწერეს, აღრიცხეს, მაგრამ შემდგომ აღარ გამოჩენილან და დატოვეს ჩეული დაპირებები. მაგრამ რა არის ჩვენი ამოცანა? გოგი მინდა კარგად გაიგოთ, რატო ვართ აქტიურები და რატო ვცდილობთ რომ ყველა ეს ინფორმაცია მოსახლეობას მივაწოდოთ უშუალოდ ჩვენ და ჩვენი აქტივისტების მეშვეობით. პირველ რიგში იმიტომ რომ მოსახლეობამ უნდა იცოდეს რომ ამას ხელისუფლება კი არ აკეთებს, ამას აკეთებს სახელმწიფო. ბიუჯეტის ხარჯზე. ამ ბიუჯეტში გაჩენილია დამატებით 80 მილიონი. მოსახლეობამ ეს უნდა მოითხოვოს რომ მათ ეკუთვნით და ხელისუფლება უნდა იყოს დაკავებული ხალხზე ზრუნვით. და უნდა იმსახურებოდეს ხალხს და არაპირიქით. მეორე მესამე დღეს მე პირადად იგახდეთ და გეტყვით. მე ქალაქში იმდენი Land Cruiser-ის ჯიპი ვნახე, რომელიც ღირებულება $70,000. ასობით Land Cruiser-ის ჯიპი ვნახე. რომ მარტო ის თანხა რომ თავის დროზე მოხმარებოდა, თუნდაც პრევენციულ ღონისძიებას. თქვენ ისით რომ თელავის რაიონი არის სოფლიოში ყველაზე სეტყვიანი რაიონი. და სეტყვა საწინააღმდეგო სისტემა კახეთში არ არის.
Maši rodesat skaheti aris gantkmuli tavisi vazit, tavisi urdnit, qvinit da tsxadia aset rayonebshi setpasatsinaamdegos. Siste, ratkma unda es problemas ar moxsnida, magram garqveozlat riskebs sheamtsirebda, aseve sadasgvo kompaniebs gauchtenda imis shesleblobas rom riskebi daezghvia da agro dasgvoa shemosuliqo bazarze da es upro aktualuri gavxtariqo. Ira gaubrunot, mudi realobas gaubrunot dgeondels es ra ikneboda kargia, magram ariqo es ar moxta samtsukharot, ar arsebobs es prevensiis sistemebi, rogor Tamis Ganhofcelebas. And Mosaklebum Mugmart to Queragas Ganska, Quenum Chamuiaro, Cheni activistabi. How we done Bolomde? After Tola Dazarel. Susa, business, maybe that gets with me. Maybe that gets with me. May Arvicit is almost that million, concretely, Razeuna Gai Harchos, Razelia Ikidan, Tundas Compensatia, Razelia Tundas Scott, Denis System is Ganortua, and Dasuptavi Samsa Hurebis, Hoshe Ilebarum, Espulise, Shawat, that real, the Sergots, and that's a really arrow, is documentaries. Amitam, concretica, she, the Detalep, she trained Dalem Bernishlon, Pax Amovacin, the Sachirua, we got Sadara Jose. Mudmi vi kontroli gan makhortselo, journalist ema gansakutrebit iaktivurot da moikitkhot titeuli tetri, chveni amotsana, chveni koalitsiis amotsana aris rom kardakar shemoviarot, absoluturat qvela dazarelebuli aghtserot, shevisavlot mati zianis odenoba da gansasvrt larebshi, da konkretulat uke khelisuflebas movtkhobot pasukhi tu Amatui Mosakhlis problema uglovel qopili. Raundanat elodebit rom khelis. Meore khelis is ra meore me rats movisminis. Das kia chagvabarebs. Isini valdebuli arian. Es ari chveni puli, chveni. Isini bevramiani ari valdebuli. Es ese ar mushevs. Tsqadi, amiton chven unda viaktivrot, chven unda gamoiqenot qvela sashvaleba instrumenti rom movaxtinot khelisuflebaze zetsova. Zalian kargi ikneba tu arasamtarobo sektori, saertashevis organizatsiebi garkvul monitoring ganakhortsieleben da tavisxvri dademen tavian surats, imiton rom tsqadia sheleba ვიღაცა თქვას რომ აი პოლიტიკურად დაინტერესებული მხარეები არიან და აქ სხვადასხვა თემებით სპეკულირებენ, მაგრამ პირდაპირ გეტყვით რომ ბატონო ბიზნეს სურვილი არის, აქ არანაირი პოლიტიკური სპეკულირებას ადგილი არ უნდა ქონდეს. აქ საუბარი არის ადამიანებისთვის დახმარებაზე, აქ საუბარი არის იმაზე რომ მოსახლეობა კახეთში შეიძლება ზამთარში შიმშილის ზღვარზე იყოს. თვითონ კახეთში მოსახლეობა რამდენად არის ინფორმირებული იმაზე რომ არსებობს 80 მილიონი, რომ არსებობს მოთხოვნა რომ ეს 80 მილიონი მათ პრობლემების აღმოსაქროლად დაიხარჯოს და რამდენად ელოდებიან რომ რაღაცა იქნება. რა თქმა უნდა მეტნაკლებად ინფორმირებული არიან, თუმცა იცით რომ ამ სტიქიამ გამოიწვია ისიც რომ სადენე კაბელები ასევე სატელევიზიო კაბელები მწყობრიდან გამოიყვანა იმათვისაც ანტენით უწევთ სიგნალის მიღება, ცხადია არიან პროპაგანდის მსხვერპლი და ამ შემთხვევაში ობიექტურ ინფორმაციას ვერ იღებენ. Მაგრამ საერთო ჯამში მოსახლეობა დაინტერესებულია პოლიტიკური პროცესებით და ასე თუ ისე იგებს. თუმცა შეჩვეულია სამწუხაროდ, უნდა ვაღიაროთ ეს, შეჩვეულია იმას, რომ ხელისუფლება ხალხს არაფერს არ უკეთებს. მხოლოდ პიარ კამპანიების დიდ სტილობს მოსახლეობას რაღაც ვირტუალური საქართველოს შესთავაზოს. მე რამდენჯერმე მომიწია მოქალაქეებთან კამათი იმაზე, რომ აბა რა მოთხოვო შვილო, ჩემი ვალი ხო არ აქვს. ანუ წარმოდგენა აქვთ ის, რომ ბიუჯეტი არის ხელისუფლების ერთი პოლიტიკური ძალის და ის განკარგავს ისე როგორც უნდა და რანაირად უნდა. ირაკლი თქვენ ზან ამიტომ ჩვენი აქტიურობა მათ შორის გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ მოქალაქეები დავარცხნოთ, რომ მათი აქტიურობაც საჭიროა ჩვენთან ერთად, ჩვენ თავისხრივ ადგილობრივ თვითმმართველობაზე მოვახდენთ ზემოქმედებას, რომ თუ დაზარალებულთან არ მივიდა ხელისუფლების წარმომადგენელი, მივიდეს, დაეხმაროს და სხვა შემთხვევაში ასევე პირდაპირ მოსახლეობას, რომ ჩვენი ხელისუფლების მოსვლის შემთხვევაში სრულ კომპენსაციას გაუწევთ. რამდენადაც ეს არ არის უბრალოდ სტიქიით მიყენებული ზიანის ანაზღაურება, ეს ამასთანავე არის ის, რომ ეს ამ გლეხებს შეეძლოთ არა უბრალოდ ამ სტიქიიდან თავის დაღწევა ან ამ ზამთრის გადატანა, არამედ მომოუწევს მათ საკუთარი შრომით სოფლის მეურნეობა უნდა განავითარონ და თუ ჩვენ დღეს ვაძლევთ მხოლოდ იმის თანხას, რომ ერთი თვე გაატანოს და არის შიმშილოს,
ცხადია მომოწეს მათ არც ექნებათ იმის საშუალება რომ ან შეწამნონ ან მოუარონ ან მიხედონ გასაგებია პრობლემები არ გაქრება რამინა კითხოთ თქვენ ზაინს ამის საშუალება არის აქსაუბარი არის იმაზე რომ თუ ხელისუფლებას სურს პოლიტიკური ნება თუ არსებობს თუ ხელისუფლებას აქვს იმის ხმის უფლება რომ ის ზრუნავს ხალხზე აგერ არის დამატებით 80 მილიონი არის სხვა რაღაცა მინა კითხოთ თქვენ თქვით რომ არის შემთხვევები როდესაც თქვათ ოცნების მომხრეებთან ნუ არ გადახურეს არ გაუკეთეს სახურავი და ასე შემდეგ ამ ეს საპირისპირო რა მინდა კითხოთ ქონდა ჩვენ შემთხვევა როდესაც ერთ-ერთი სკოლის მასწავლებელმა ბიზნეიონიშვილი არ შეუშვა თავისთან სახლში და თავი მით გაიმართლა რომ თქვენ რომ მესტუმრო შეიძლება სამსახურიდან გამოვიდეთ ეხლა როდესაც ქართული ოცნების აქტივისტები დაიწყებენ რაიონებში ჩამოვლას შეიძლება კიდევ განმეორდეს ესეთი რამ ხო არ შეუშვან შესაბამისად ზარალიც არ აღიწეროს და ზოგიერთი ადამიანები დარჩნენ კომპენსაციის გარეშე თქვა თქვენგან გაცემული კომპენსაციის გარეშე ზუსტად იმიტომ რომ მათ უბრალოდ ეშინიათ ამ კომპენსაციის მიღება ესეთი ვარიანტი თუ გაქვთ გათვალისწინებით გოგი პირველ რიგში სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ და კოალიციის სახელით რომ ჩვენი ხელისუფლების მოსვლის შემთხვევაში პოლიტიკური ნიშნით ადამიანების დევნა გადარჩევა ეს იმის მოქალაქეა და ეს ამ პოლიტიკურ ძალას აძლევს ხმას და ეს იმას და ამიტომ ეს მოქალაქეა და ყურადღება უნდა მიიღოს არა მე არ ვაუბრო თქვენი ზამთრობის უბრალოდ ვერ აღწევთ ეს თემა უნდა დავივიწყოთ თუ არ შემოგიშვით მე ჩემთან სახლში როგორ აღწევთ რაზარალი მესმის მაგრამ ერთი არის რომ ჩვენ ადამიანებს ვერ ვაიძულებთ რომ მათ მოგცენ ინფორმაცია მიღენებული ზარალის შესახებ ვინც მოგცემს ცხადია მოხდება ის ბაზაში და არა არ დაველოდები ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლას დღეიდანვე დავიწყებთ მუშაობას რომ ხელისუფლება მათ მისცეს სრული კომპენსაცია ვისთანაც ვერ გვექნება ურთიერთობა სხვადასხვა მიზეზების გამო ეს იმას არნიშნავს რომ ჩვენ მივივიწყებთ მათ პრობლემებს თავისთავად ცხადია ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ჩვენ განვაცხადებთ რომ ვისაც დარჩა ის რომ ზარალი ზიანი არ აუნაზღაურდა ან კომპენსაცია არ გაეცა აუცილებლად გამოცხადდეს და ვიზრუნოთ შემდგომ რეაბილიტაციას. ძალიან დიდი მადლობა. ქართული ოცნების წევრი ირაკლის ასიაშვილი იყო მატრიცის სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში განათლებაზე. გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა ერთიანი ეროვნული გამოცდების სტატისტიკური მონაცემები გამოაქვეყნა. შედეგების ანალიზით მატრიცაში ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი კახა ჯამბურია რეკლამის შემდეგ. გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა დღეს ერთიანი ეროვნული გამოცდების სტატისტიკური მონაცემები გამოაქვეყნა. მინიმალური კომპეტენციის ზღვარი უნარჩვევებში აბიტურიენტთა 92%-მა გადალახა. მაღალია შედეგი ქართულ ენასა და ლიტერატურაშიც 94%. უცხო ენებში გამოცდა წარმატებით მონაწილეთა 90%-მა ჩააბარა. ბევრად უარესი შედეგებია ტექნიკურ დისციპლინებში. მინიმალური კომპეტენციის ზღვარი მათემატიკაში აბიტურიენტთა 80%-მა გადალახა, ქიმიაში 65%-მა, ფიზიკაში კი მხოლოდ 47%-მა. გამოცდების შედეგებზე მატრიცაში გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი კახა ჯამბურია. საღამოში დღეს ბატონო კახა, სანამუშაო შედეგებზე გადავალთ, მინდა მთლიანად გამოცდებზე კითხოთ. როდესაც თქვენ ქალბატონი მაია და მისი გუნდი ასე ვთქვათ, წამოხედით, იყო გარკვეული ეჭები, რამდენად კვალიფიციურად ჩატარდებოდა გამოცდები წელს. როგორ შეაფასებთ, კვალიფიციურად ჩატარდა, არაკვალიფიციურად ჩატარდა, ნიჭიერ პასუხის გაცემა? პირველ რიგში მიულოცავ ყველა აბიტურიენტს, ვინც წარმატებით ჩააბარა ეს გამოცდები და წარმატებებს უსურვებ. მე ვფიქრობ, რომ მაინც წარმატებით ჩატარდა და ნორმალურად ჩატარდა ეს გამოცდები, რადგან ყველა საგამოცდო ტესტი უკვე შედგენილი იყო და კომისიებიც მზად იყო ჩვენ რო წამოვედით. მომზადებული იყო გამოცდები. მომზადებული იყო ყველაფერი კარგად. მართალია რაღაც ხმები ჩემამდე მოდიოდა ახლა გამსწორებლების მხრიდან, რომ რაღაცა ისე კარგად ვერ კეთდებოდა, მაგრამ ეს არის მაინც დეტალები. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს დეტალები, რასაც ახლა თქვით, არ იქნებოდა გავლენას თლიანად გამო? თუ იქონიებდა, ყოველ შემთხვევაში თუ იქონიებდა, ის ყველაფერი შეიძლება გასწორდეს სააპელაციო პროცესში, იმიტომ რომ ყველა ადამიანს აქვს ახლა საშუალება იმისი, რომ გააპროტესტოს თუ არ ეთანხმება იმ გულას და სააპელაციო კომისია თავიდან განიხილავს. ამდენად მე ვფიქრობ, რომ დიდი რაღაცა საგანგაშო არაფერი მომხდარა წელს და მე ამის იმედი მქონდა, ეს თქვენ ეთერშიც ვთქვი, რომ გამოცდები კარგად ჩატარდება, დარწმუნებული ვარ მეთქი და კარგადაც ჩატარდა, მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში ეს წელს, მაგრამ რა გვეშველება გაისად, მე გული მისკდება, იმიტომ რომ ჩემი შვილიც გაისად აბიტურიენტია და ლაპარაკია ჩვენ შვილებზე. სანამ გაისამდენულოთ, მოდი ჯერ წლევანდელი ამბავი განვიხილოთ. პირადად მე სიმართლეთ მაინც და მაინც არ ვადევნებ ხოლმე თვალს გამოცდების შედეგებს. Ну, დიდი ხანია მე უკვე აღარ ვაბარებ თვითონ ნაკლებად მაინტერესებს, მაგრამ ну 94%, 92%, 90% ძალიან კარგია, მაგრამ 47% ფიზიკაში.
მართალია ფიზიკა ცოტა აბიტურიენტი აბარებდა რაოდენობრივ სულ 600-მდე ადამიანი იყო, მაგრამ მაინც, ანუ ადამიანები, რომლებიც თვლიან, რომ იციან ფიზიკა, ხო? მარტო ის აბარებს ფიზიკას, არ არის საოდებულო საგანი. ნახევარზე ნაკლები არის კომპეტენტური. კომპეტენტურობის ზღვარი კი რამდენად უცხოები ძალიან დაბალია საერთოდ. მართალი ბრძანდებით. მაგრამ ეს ყველაფერი, რაზეც ჩვენ საუბრობთ, იმდენად დიდი პრობლემაა, ეს უკავშირდება სასკოლო განათლებას საერთოდ. ეს არ არის ის პრობლემა, რომლის შესახებაც ჩვენ გამოცდებზე უნდა ვილაპარაკოთ. საერთოდ გამოცდა ვერ ახდენს იმ ხელა გავლენას სასწავლო პროცესზე, როგორც ეს ხანდახან ჩვენთან გონიათ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ადამიანები, როდესაც საგანგებოდ ემზადებიან, ანუ ახდენს გამოცდა მაინც გავლენას იმაზე, რა სწავლობ. რა საკვირველია, მაგ თვალსაზრისით ის აბიტურიენტები და რაღაც კონკრეტულ საგნებში უფრო ძლიერები ვიყავით შესაბამისად. მაგალითად, მე ქიმიაზე ხო მოდის ვიხდი, მაგრამ ძალიან ძლიერი ვერ ვიყავი. მათემატიკაში, რადგან მათემატიკურზე ვაბარებდი, საკმაოდ ძლიერი ვიყავი ეს. თუ წარმოვიდგენთ ახლა როგორი რეალობაა საქართველოში, მაგალითად, სკოლაში ძალიან ბევრი რამე არის ჩავარდნილი. ეს პირველ რიგში ეხება საბუნებისმეტყველო საგნებს. ეს გამოიწვია იმანაც, რომ ერთი პერიოდი ინტეგრირებულს ეძახდნენ ამას და სამი საგანი იყო შეერთებული ერთ სასწავლო გეგმაში, ერთ სახელმძღვანელოში და ერთი სემესტრი ქიმიას სასწავლდნენ, მეორე სემესტრი ფიზიკას, მესამე სემესტრი ბიოლოგიას, მერე ყველაფერი თავიდან იწყებოდა და ამბავშემა ვერაფერი ვერ ისწავლეს. ეხა თუ იგივეს გააკეთებენ, ეს იქნება ის შეცდომა, რომელიც თავის დროზე დაძლია სამინისტრომ თქვა, რომ არ ვარგა ესა და გამოასწორა. ეხა თავიდან რატო უნდა გავიმეოროთ ის შეცდომა აბსოლუტურად გაუგებარია. ეს მოვიდა ინფორმაცია, რომ ეს სამი საგანი ისევ ერთიანდება. მეც გავიგე, მაგრამ რაღაცა ჯერჯერობით არ მინდა დავიჯერო, ეს იმდენად გაუგებარი გადაწყვეტილება იქნება და იმდენად გაურკვეველი იქნება, ეს როგორ უნდა მოხდეს, როდესაც სახელმძღვანელოები უკვე დამტკიცებულია, სახელმძღვანელოების კონკურსი დამთავრებულია, რანაირად უნდა შეიცვალოს ეს, ან როდის უნდა შეიცვალოს. საერთოდ ნაჩქარევი გადაწყვეტილებები განათლების სამინისტროში იწვევს გარკვეულ კატასტროფებს და ეს ყველაფერი ეხება ბავშვებს, შვილებს. არ შეიძლება ასეთი ექსპერიმენტების ჩატარება ბავშვებზე. ცოტა უფრო ფრთხილად უნდა იყონ ჩინოვნიკები გადაწყვეტილებებს რომ იღებენ, უფრო მეტი რამ უნდა კითხონ მასწავლებლებს. მე არ ვამბობ რომ მაინდამაინც აი გამოცდების სპეციალისტებს, საერთოდ მასწავლებლებს უნდა კითხონ. რატომღაც ჩვენთან სამინისტროში არ არის ეს პრაქტიკა მიღებული, ძალიან იშვიათად ეკითხებიან, ან ეკითხებიან ძირითადად დირექტორებს. რა პრინციპებით მუშაობს მაშინ განათლების სამინისტრო? ანუ როდესაც ხდება სასწავლო გეგმის შედგენა, თუ მასწავლებლებს არ ეკითხებიან, მე ახლა სასწავლო გეგმის შედგენა როგორ ხდება, ამაზე საუბარი დეტალურად გამიჭირდება, იმიტომ რომ მე მაგ საქმეში არა ვარ ჩართული, მაგრამ აი როდესაც ვთქვათ გადაწყვეტილება მიიღეს, რომ უნდა შეიცვალოს საგამოცდო სისტემა, აი ამაზე უფრო მეტი ვიცი. გადაწყვეტილება მიიღეს ამგვარად, რომ არა, ეს არ მოგწონს, რაც არის ახლა და უნდა გავაკეთოთ ეგრეთ წოდებული 8+1. ანუ გაისად იქნება მხოლოდ გამოსაშვები გამოცდები და ამას დაემატება ერთი მისაღები გამოცდა, უნარების გამოცდა. აი აქ მივდივარ ზუსტად, თუ კი ბავშვებმა, რომლებმაც ემზადებოდნენ საგანგებოდ რაღაც კონკრეტულ საგნებში, მიიღეს თქო 57% ან ხოლმე, ხო? მაშინ ამბობთ რომ სკოლა ვერ იძლევა იმ განათლებას. გაისად რას მივიღებთ შესაძლებლობის? ძალიან მიჭირს მაგაზე გიპასუხოთ, იმიტომ რომ გაისად რა იქნება, ეს ორ თვეში უნდა იცოდეს წესით ყველა აბიტურიენტმა. ორი თვის მერე დაბეჭდილი უნდა იყოს საგამოცდო პროგრამებიც, ბუკლეტებიც, რომელშიც იქნება ტესტის ნიმუშები. ყველა ინფორმაცია უნდა კონდეს აბიტურიენტს რა ერლის მას წლის ბოლოს. მაგრამ ორ თვეში ახალი საგამოცდო მოდელის შექმნა მსოფლიოში არც ერთ ცენტრს არ შეუძლია. ეს გამორიცხული, ამას ჭირდება წლები. იმიტომ რომ როდესაც შენ მოდელს ცვლი, ახალი მოდელი შემოგაქ, იმის აპრობაციებია საჭირო, ისე ვერ შეიტან იმ საგამოცდო მოდელს და ეს ჭირ არ არის გაკეთებული. ეს არის მიზეზი, რატომაც თქვენ ამ 8+1-ზე წინააღმდეგებით, თუ ზოგადად ასე. არა მარტო, იმიტომ რომ როდესაც თითქოს ლოგიკურია, ადამიანი სწავლობს სკოლაში იმისთვის, რომ მიიღოს განათლება და სკოლა თუ დაამთავრა, წესით მას მინიმალური კომპეტენცია უნდა ქონდეს ყველა იმ საგანში, რომელიც სკოლაში ისწავლება. თუ კი მინიმალური კომპეტენცია საკმარისია უმაღლეს სასწავლებელს ჩასაბარებლად, მაშინ რატომ არა პირდაპირ გადავიყვანოთ მინიმალური კომპეტენცია დაძლეული ბავშვები უმაღლესში? რა შეიძლება პრობლემა? მე პრობლემა ის არის, რომ ჩვენ ახლა მისაღები გამოცდები გქონდა შედგენილი ისე, რომ ბავშვი წერდა ძალიან ბევრ ამეს, ეს ამოწმებდა კრიტიკულ აზროვნებას, ამოწმებდა ანალიტიკურ უნარს, ამოწმებდა თქვა კითხვის უნარს და სხვა რაღაცებს. ამ შემთხვევაში რაც ახლა თუ მარტო ამას დავტოვებთ, გამოსაშვებ გამოცდებს, ეს ამოწმებს მხოლოდ მეხსიერებას. აი ავიღოთ ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა. ეს არის კითხვა მოცემული, რომელსაც აქვს 4 პასუხი და ბავშვმა ერთი უნდა აირჩიოს, უნდა დააჭიროს. ის არაფერს არ წერს, არც ერთ სიტყვას. ამას დაემატება მერე ყველა ტესტები ზეა საუბარი. ეს არჩევითი პასუხებიანი ტესტია. ყველა 8 საგანში ესეა. მერე ამას მოყვება უნარების გამოცდა, სადაც ასევე ერთ სიტყვასაც არ წერს ბავშვი, იქაც არჩევითი პასუხებია და გამოდის რომ უმაღლეს შეიძლება ჩააბაროს
ხელს მოშვა, რომელმაც არაფერი არ დაწერა. თქვენ წარმოგიდგენია, მაგრამ წერა შეიძლება არის. შეიძლება არის. ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ ე ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა ისე რომ არაფერი არ დაწეროს ბავშვმა, ანუ ჩვენ უარს ვამბობთ კრიტიკული აზროვნების შემოწმებაზე, ანალიტიკური უნარის შემოწმებაზე, წერის კულტურის შემოწმებაზე, რაც ამ ქვეყანაში იყო სულ რაც მე თავი მახსოვს კომუნისტების დროსაც არ ვარგოდა ის გამოცდები კი ბატონო, მაგრამ წერითი გამოცდა ყოველთვის იყო და ეხლა წელს უნდა უარყოთ. აი როცა უარყოფთ მე მინდა აი ამ ჩვენმა ჩინოვნიკებმა, ვინც ამ გადაწყვეტილებას იღებს, გაითვალისწინონ, რომ ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა მარტო საქართველოში არ ბარდება, ეს ბარდება ევროპაში. და ბარდება სამნაწილიანი გამოცდა და ეს არის წერითი გამოცდა. ეს არის ძალიან სერიოზული გამოცდა და საერთაშორისო ბაკალავრიატის ორგანიზაციის სკოლებმა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სასკოლო სისტემა მთელ მსოფლიოში, აი ამ სკოლაში მოსწავლე ბავშვმა რომ აიღოს სერტიფიკატი რომ დაამთავრა ეს სკოლა, ამ სერტიფიკატით მას 99% უმაღლესების იღებს, თუ კარგი გულები აქვს ამ სერტიფიკატში ჩინოჩენები. ერთი გამოცდა მშობლიური ენა და ლიტერატურა უნდა ჩააბაროს და თუ ქართველი სწავლობს, ასეთი ბევრია ახლა უკვე ევროპაში, მას ქართულ ენასა და ლიტერატურაში უტარებენ გამოცდას და ამბობენ რომ მისი მიღებული ქულა აქ თქვა სიტყვაზე 57-ი არა, უდრის დაახლოებით იგივეა რაც ფრანგულ, ინგლისურ, გერმანულ ან იტალიურ ლიტერატურაში მიღებული, იმიტომ რომ ისინი თვლიან რომ ქართული ლიტერატურა არის ისეთივე ფენომენი რაც არის გერმანული ლიტერატურა ან იტალიური ან ფრანგული. ჩვენ ჩინოვნიკებს მე ვფიქრობ რომ ცოტა ბუნდოვანი წარმოდგენა აქვთ ქართულ ლიტერატურას, იმიტომ რომ ისინი გადაწყვეტილებებს ისე იღებენ რომ ძირითად საკითხებზე არ ფიქრობენ და მე ამბობენ რომ კი მარა ეს 8+1 რო გადავწყვეტეთ ეხა როგორ უნდა ჩავატაროთ ამას, ინა ცენტრის თანამშრომლებმა დამირეკა, ხო ვერ მომცემთ თქვენი კონსულტანტების კოორდინატებს რომ დაუკავშირდეთ იმათ და იქნებ იმათ მაგვირჩიონ როგორ ჩავატაროთ, ეხა უნდა დავიწყოთ ფიქრი ამაზე, ორი თვის მერე ყველაფერი გამოქვეყნებული უნდა იყოს, ესე იგი უარი უნდა ვთქვათ საერთოდ ამ წერით გამოცდაზე, თუ ისე გავაკეთოთ როგორც ეხა ზოგიერთი აი ჩვენი აი არც მწვადი არ უნდა დაწოს და არც ჩამფური და ცდილობს რომ გაამართლოს ეს გადაწყვეტილება, მაგრამ იმას ვერ ამბობს რომ წერითი გამოცდა არ უნდა იყოს, ამბობს რომ არა რაღაც ესე გავაკეთოთ, ესე დავაწერინოთ, ესე დავაწერინოთ, ახალი გამოცდა შევქნათ, ამას უნდა აპრობაციების ჩატარება, ამას უნდა ძალიან სერიოზული მომზადება და ამას უნდა რამდენიმე თვე წელზე თუ არ ვიყავ. საჭირო იყო ამ სისტემის შეცვლა. მე ზუსტად ვერ გავიგე, მე მახსოვს რომ როდესაც ეს სისტემა შეიცვალა იყო საუბარი რომ ეს არის უგენესი წარმატება განათლების სისტემის და ასე შემდეგ. შემდეგ, არ ვიცი, ქალბატონ აიას სამსახურიდან გაშვებას მოყვა ის რომ ეს სისტემა აღმოჩნდა კორუმპირებული, მოჩვენეს თქვენს ალბათ როგორც ჩვენს, ხო? ან პირდაპირ კორუფციაზე არ იყო საუბარი, მაგრამ იყო საუბარი რომ ბავშვებმა დაიწყეს მომზადება, ისევ გაჩნდა რეპეტიტორების სისტემა, ანუ ისევ დაინგრა რაღაც სოციალური თანასწორობის ამბავი. ეხლა 800-განში უნდა მოემზადო. მე მგონი ამით არაფერი არ შეიძლება. არა, ეს რა თქვენ ძალიან საინტერესო და კარგი საკითხი დასვით, იმიტომ რომ ერთი პერიოდი მართალი ხართ ეს გამოცხადებული იყო როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამარჯვება საქართველოს რეფორმაში. სხვათაშორის სოფლიო ბანკის ანგარიში ეს რეფორმა ყველაზე წარმატებული ფორმატ არის მიჩნეული. ჩვენც თავის დროზე პრეზიდენტმა ღირსების ორდენები მიბოძა აი ამ საქმისთვის, მაგრამ მერე უცბად აღმოაჩინა რომ ჩვენ 11 თვე თურმე არაფერს არ ვაკეთებდით და მასზე სამჯერ მეტ ხელფას ვიღებდით. ნუ ეს უკვე ვერც გაბრაზდები, იმდენად სასაცილო ინფორმაციაა და აი ამის მერე უცბად თურმე ჩვენ ხელს უწყობთ რეპეტიტორების გამრავლებას. მაშინ როდესაც სწორედ ეროვნული გამოცდების ჩატარებისთანავე აღმოჩნდა რომ რაიონებიდან უფრო მეტი ბავშვი ირიცხება უმაღლესებში ვიდრე ეს აქამდე ხდებოდა. ეს ერთხელ პრეზიდენტმაც თქვა რომ თქვენ არ ვერ წარმოგიდგენიათ ახალგაზრდებს მიმართავდა სტუდენტებთან იყო შეკრება რომ იურიდიულზე ვერ მოხდებოდა ვერავინ თუ ვეღასის სიაში არ იყო ჩაწერილიო და ეხლაო მართალია ეხლა რაიონებიდან თავისუფლად ხდებიან ის ბავშვები ვისაც არავითარი რეპეტიტორი არ ყავს იმ რაიონში და იმ სოფელში, იმიტომ რომ თვითონ არის ნიჭიერი და თვითონ სწავლობს კარგად, იმიტომ რომ ეს სისტემა ისე იყო შედგენილი რომ არავითარი რეპეტიტორი ბავშვს არ ჭირდებოდა. ეხლა დაინგრევა ეს სისტემა, რა თქმა უნდა ეს სისტემა უარყოფილია, იმიტომ რომ გამოცხადდა რომ ჩატარდება მომავალში გამოცდები მხოლოდ გამოსაშვები 8 გამოცდა ეს კომპიუტერით, როდესაც არაფერს არ წერს ბავშვი, ანუ არჩევით
პასუხებიანი კითხვები არის და მხოლოდ აჭერს სწორ პასუხს, რეალურად ეს ამოწმებს მეხსიერებას, რეალურად. აი, ახსოვს თუ არა ბავშვს თქვა ტექსტის, ესა თუ ის ეპიზოდი. თავისთავად ესეც საჭიროა შეიძლება, მაგრამ რაღაც დონეზე. აი, ეხლა ჩვენ ერთი ხელის მოსმით ვარ ვთქვით ყველაფერზე, რასაც აქამდე მივახციეთ, რომ ამოწმებით კრიტიკულ აზროვნებას, რომ რაღაცნაირად წავახალისეთ ის, რომ ადამიანმა ისწავლა ტექსტის გააზრება და ამის ანალიზი. იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით, რომ ლიტერატურის ცოდნა არ არის ტექსტების დამახსოვრება. ლიტერატურულ ნაწარმოებს მე იმიტომ ვასწავლი, მოსწავლეს, რომ მან ანალოგიური ტექსტი გაიგოს, გაიაზროს, დასკვნა გამოიტანოს, პერსონაჟის მოტივაცია ახსნას და ასე შემდეგ. და აი ამას აკეთებდა ეს გამოცდა, ამას ამოწმებდა. იმავე ტექსტს კი არ ვაძლევდით, რაც გაიარა, არამედ უცნობ ტექსტს და იმით ვამოწმებდით კრიტიკულ აზროვნებას, მაგრამ ეხლა ეს უყალაფერი გადაყრილია წყალში და არავინ არ იცის დღეს არც სამინისტროში და არც ცენტრში რა იქნება გაისად ამ დროს. არავინ არ იცის, არც ერთმა ადამიანმა. ეს ნორმალური ვითარება არ არის. ცხადი. ეს არ შეიძლება ასე გაგრძელდეს. მოდი, იმას ცოტა აიცი როგორ ვიცინასთანმეტყველო. რა შეიძლება მივიღოთ შედეგად? ანუ განათლების დონე დაეცემა? ეს არის ამის ესეთი საფრთხე არსებობს? ძალიან რთული სათქმელია რა მოხდება გაისად, მაგრამ მე პირადად ურჩევ ახლა ცენტრის ხელმძღვანელობასაც და სამინისტროსაც. ერთადერთი გამოსავალი არის, რომ რაც არსებობს, ის სისტემა შეინარჩუნონ და იმის ეგრეთ წოდებული კლონირება გააკეთონ, აი მაგალითების, იმ ტესტების და მაშინ შეიძლება გაისად მოახერხონ. ჩაატარონ გამოცდები, თორე ახალი მოდელის შექმნა ორ თვეში სოფლიოში არც ერთ ჩვენზე უფრო ძლიერ ცენტრს არ შეუძლია. და რა თქმა უნდა, ეს ასე თუ ისე იმოქმედებს სასწავლო პროცესზე. მაგალითად, თუ სკოლას ეტყვიან, რომ წერითი გამოცდა საერთოდ არ იქნება, რა თქმა უნდა, არც ერთი ბავშვი არ იმარჯიშებს წერაში და ყველა შეეცდება, რომ ის ტექსტები დაიმახსოვროს, დაიზეპიროს რაღაცები, დაიმახსოვროს იქ პერსონაჟის სახელები თუ რაღაცა კონკრეტული ამბები, რადგან ეუბნებიან, რომ მხოლოდ არჩევითი პასუხები იქნება. იქ ჩამოთვლილია კითხვის შემდეგ 4 პასუხი და უნდა სწორი აიჩიო. ეს რა თქმა უნდა გამორიცხავს იმას, რაზეც იყო ორიენტირებული აი ეს ჩვენი გამოცდა, ერთიანი ეროვნული გამოცდის ქართული ენისა და ლიტერატურის ეს ნაწილი. და ჩვენ არ ვიყავით წინააღმდეგ იმ 8+1-ის, ვამბობდით, რომ ეს უნდა ჩატარდეს იმგვარად, იმ ტიპის გამოცდის, წერითი გამოცდი. არ შეიძლება კომპიუტერით ჩაატარო, თქვათ, გამოცდა. ეხლა ის ლაპარაკი, რომ კომპიუტერში დავაწერინებთ ბავშვებს, იქ აკრეფენ ან იქ რაღაც ესე, ეს ყველაფერი არის ზღაპარი. ეს ორ თვეში არ მოხერხდება და ორი თვის მერე ჩვენმა შვილებმა უნდა იცოდნენ რა სითხოს უმაღლესი სკოლას, განათლების სამინისტრო თუ საერთო სახელმწიფო მათგან. უნდა იცოდნენ ეს უბრალოდ, უნდა ქონდეთ მათ ამის ბუკლეტები, ამის სრული ინფორმაცია. აი ეს უნდა უზრუნველყოს ახლა. მე თავის დროზე მინისტრმა მითხრა, როდესაც ვკითხე, რომ აი ამ შუა გამოცდების დროს რო ხსნით ახლა ცენტრის დირექტორს, ვინ იღებს პასუხისგებლობას, რომ ყველაფერი კარგად იქნება, მე ვიღებო, თქვა. ეხლა ის წავიდა, მოშორდა ამ სისტემას და ის მოდელი, რაც მან თქვა, რომ ეს არის საჭირო, ეს უნდა განახორციელოს ახლა იმ ხალხმა, ვისაც ამაზე არ უფიქრია საერთოდ. მას ხომ მაინც რაღაც პასუხისგებლობაც არ აუღია. ამდენად ვინ არის ახლა პასუხისგებელი იმაზე, რომ გაისად ყველაფერი კარგად იქნება. აი ეს დროზე უნდა გამოაცხადოთ. კარგი, დიდი მადლობა ბატონო, ახლა დაველოდოთ ორი თვე, ნახოთ რას გამოქვეყნა. მე შეიძლება საერთოდ გადაიფიქრონ კიდევ, ჩვენ თქვი ხშირად ხდება, რომ რეფორმები ანონსდება, შემდეგ მეორე უკან იხევენ, ისე ვთქვათ. ახლა ჯამბური იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგი ნაწილში კი უკვე ეკონომიკაზე, ცვლილებები საბანკო და საგადასახადო სფეროში და მათი გავლენა საქართველოს ბიზნეს გარემოზე. მატრიცაში ეკონომისტი რეზო საღევარიშვილი. რეკლამის შემდეგ. პოლიტიკურად მოტივირებული ცვლილებები საბანკო და საგადასახადო სფეროში და მათი გავლენა საქართველოს ბიზნეს გარემოზე. კანონმდებლობით განსაზღვრული თამაშის ახალი წესები, რომლებმაც შესაძლოა ქვეყნის ფინანსური ინსტიტუტებისადმი ნდობა შეამციროს. მადრისაში ეკონომისტი რეზო საღევარიშვილი. ზაღამშვიდობისა რეზო. ზაღამშვიდობისა. დღეს გამოაქვეყნეთ თქვენ სპეციალური კვლევა, რომელიც იმ საკითხებს ეხებოდა, რაც დავაანონსეთ. ძიმეთ არის საქმე ქვეყანაში. Ну, имазе мძიმეთ ყოველ შემთხვევაში ვიდრე 9 თვის წინ იყო, ამ გამრიელი პერიოდის ანალიზმა მიოთითა, რომ პრაქტიკულად რამდენიმე სერიოზული ტენდენცია გამოეკვეთა და ერთ-ერთი უპირველესი სწორედ ეს არის, რომ გამკაცრებულია რეგულირება საქართველოში არა მხოლოდ ბანკების, არამედ ყველა ტიპის ფინანსური სერვისის გამახორციელებელი დაწესებულების მიმართ, დაწყებული სავალუტო ჯიხურიდან გაგრძელებული საკრედიტო კავშირებით, საბროკერო კომპანიებით, ბუღალტრული და აუდიტორული კომპანიებით, სადაზღვევო კომპანიებით და თავად კომერციული ბანკებით. თავისთავად რეგულაციების გამკაცრება
არ შეიძლება ხა ითქვას არის სიკეთე თუ არის ბოროტება, ხო? ამ შემთხვევაში, იმიტომ თუ არასაკმარისად მკაცრია კანონმდებლობა, მაინც პრობლემები გაქვს. გასაკვირველია, აქაც შეიძლება ორ ნაწილზე ვილაპარაკოთ, ახლა ცვლილებების ნაწილი, რომელიც შეტანილია ამ პერიოდში არსებითად ჩვენთვის დავას არიწოს, მაგალითად, როდესაც ლაპარაკია იმ ინსტიტუტების რეგულირებაში მოქცევაზე, რომლებიც ახდენენ მოსახლეობიდან ფულის მიზიდვას შემდგომი სარგებლის გადახდის სანაცვლოდ. ანუ ასეთი ინსტიტუტები რასაკვირველია, ეროვნული ბანკის რეგულირებაში უნდა მოექცნენ და ამ თვალსაზრისით კითხვის ნიშნები არ არსებობს, მაგრამ როდესაც გამოდის საკანონმდებლო და ნორმატიული აქტები, რომლის მიხედვითაც სავალუტო ჯიხურს მაგალითისთვის მომყოს ხე კონკრეტულად ევალება, რომ ან იკვლიოს ვინ არის ის ადამიანი, ვინც ახორციელებს ტრანზაქციას, ანუ ვინც ახურდავებს დოლარს ლარზე, ევროს დოლარზე და ასე შემდეგ, ხო? რა მიზანი ამოძრავებს, ეკონომიკური მიზანი არის ეს თუ არა, მოახდინოს მისი იდენტიფიკაცია, თუ ვერ მოახდინოს იდენტიფიკაციას, არ გაუწიოს მომსახურება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შეინახოს ეს ინფორმაცია 6 წლის განმავლობაში, ანუ დაადგინოს პოლიტიკურად საეჭვო პირი, გამოიძიოს მისი ფინანსების ქონების წარმომავლობა და ამის მონიტორინგი ახორციელოს და ასე შემდეგ. რასაკვირველია, ეს ნიშნავს, რომ მითუმეტეს როდესაც ეს ლები უკვე ზალაშია, 1 აპრილიდან არის სხვათა შორის ზალაში, მაგრამ ხუმრობა არ არის ნამდვილად. ყველა ამ სავალუტო ჯიხურს, რომელიც თბილისი და საქართველოს რეგიონებში ასეულობით არის მიმობნეული, ეს ყველაფერი უკვე ევალება, უკვე ევალება 3-4 თვის განმავლობაში. პრაქტიკულად ის, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, სავალუტო ჯიხურის მეპატრონისკენ პროკურატურა ვერ აკეთებს ამას. ხო, ნუ სავალუტო ჯიხურსაც ამ შემთხვევაში უკვე ევალება და გარდა იმისა, რომ ეს ევალება მას იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც გარიგება არადრო რომ ვერ შედგება, ამ შემთხვევაშიც თუ იყო მცდელობა ამისი, აკისრება ვალდებულება, რომ განაცხადოს ამის თაობაზე. მაინც უნდა აღრიცხოს. ეს რაღაც კონკრეტული თანხის ზევით მაინც ეხება თუ ნებისმიერ კონფლიქტს? არა, არსებითად აქ ლაპარაკია, რომ თავად სავალუტო ჯიხურმა უნდა განსაზღვროს, არის თუ არა ეს გარიგება საეჭვო. ანუ შეიძლება ორი ჯიხური იყოს, ერთი რომელიღაც ქუჩის 2 ნომერში, მეორე 4 ნომერში მაგალითად. ერთმა განსაზღვროს, რომ ეს არის საეჭვო გარიგება, მეორემ განსაზღვროს, რომ ეს არ არის საეჭვო გარიგება. ერთმა უარი გითხრათ სერვისზე, ანუ არ გადაგიხურდაოთ, მეორემ გადაგიხურდაოთ და ასე შემდეგ. ანუ ასეთი ზოგადი დათქმები ერთ შემთხვევაში და მეორე მხრივ კონკრეტული ჩამონათვალი, რომლის მიხედვითაც უნდა ხდებოდეს კლიენტთან ურთიერთობა, რასაკვირველია, მიუთითებს იმაზე, რომ თვით აი ამ ელემენტარულ ყველაზე დაბალ და როგორ თქვა ნაკლები ფინანსური ტრანზაქციების განმახორციელებელი ერთეულის ზონაზე, როგორც არის სავალუტო ჯიხური, ეს არის სპეციალური რეგულირება, რომელიც რასაკვირველია, ფინანსური მონიტორინგი სამსახურმა გამოსცა ასეთი მარეგულირებელი ნორმები ყველას მიმართ. ორკვირიანი ინტერვალით, მიმდინარე წლის იანვარში, კომერციული ბანკები, სადაზღვეო კომპანიები და შემდეგ, როგორც ტექსტშია ჩამონათვალი, ყველანი ექვემდებარებიან უკვე ამ ახალ წესებს და ამავდროულად ამ წესების დაუცველობისთვის შემოსულია სანქციებიც, რომლებიც მათ შეიძლება დაეკისროთ. მუშაობს ეს, მე ამინდე ხალ ჯიხურებს კი ჩვენ დაუშავო, მაგრამ რამდენჯერაც ბოლო პერიოდში ხშირად არ ჩამიტარები ასეთი ოპერაცია, მაგრამ რაღაც არ მახსოვს. ხო, არც მე და ნამდვილად არ გადავყრივართ, ჩვენ დასკვნაში ესეც წერია, რომ ამ ეტაპზე არ არსებობს დადასტურებული ფაქტი იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ტიპის სანქცია გამოყენებულია, მაგრამ აქ მეორე ფაქტია ახლა. რეალურად, როდესაც საჭიროება დადგება ამისი ბჭყალებში, ანუ როდესაც ჩათვლის საჭიროდ საფუძველი იმისა, რომ შესაბამისი სანქცირება მოხდეს, არსებობს ახლა. ჩვენ კვლევაში გამოკვეთილია კიდევ ერთი საკითხი, მაგალითად, რა ტიპის ცვლილებები შევიდა კომერციული ბანკების და ეროვნული ბანკის შესახებ კანონმდებლობაში, ხო? კომერციული ბანკის შესახებ კანონმდებლობაში რა ცვლილება შევიდა, ის უკვე ამოქმედდა. კომერციულების მიმართ რა შევიდა, ის არ ამოქმედებულა. ეროვნული ბანკის შემთხვევაში გადაწყდა, რომ ბანკის საბჭოს ფორმირების დროს აღარ არის სავალდებულო ყველა იყოს პროფესიონალი ფინანსების საკითხში. ორი წევრი შეიძლება არ იყოს, ეს ორი წევრი აღარ არის. შეიყვანეს პროკურატურის სისტემიდან, ნუ ეს თავისთავად რაღაცაზე მიანიშნებს. თქვენს კვლევაში წერია, რომ აი ამ ცვლილებებმა გამოიწვია საქართველოში პრაქტიკულად საბანკო საიდუმლოების პრინციპი აღარ არსებობს და აღარ მუშაობს. ახლა ძალიან საინტერესო ვითარება გვაქვს ქვეყანაში, გვაქვს კანონი ორგანული ბანკი, ორგანული კანონი საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ. საღმოთ მაღალი რანგის კანონით არის განსაზღვრული და რეგლამენტირებული ამ მეგარეგულატორის საქმიანობა. ეროვნული ბანკი საგანგებო ჩანაწერით არის აღნიშნული საქართველოს კონსტიტუციაშიც, რაც მის, ასე ვთქვათ, სტატუს კიდევ უფრო მეტად ხაზს უსვამს. ამ დროს აი ამ ბანკ კანონში წერია ის, რომ საბანკო საიდუმლოების ცნება არის ხელშეუხებელი, ეს არის მეოცე მუხლი, რომელიც ჯერ არავის არ გაუქმებია. და კიდევ ერთხელ ვიზახი, ეს არის ჩანაწერი საქართველოს ორგანულ კანონში. ამის პარალელურად იდება მემორანდუმი ორ ერთეულ შორის, ეროვნულ ბანკს შორის და კონტროლის და ყოფილ კონტროლის პალატას ამჟამად სახელმწიფო აუდიტის სამსახურს შორის, რომელმაც პრაქტიკულად მოახდინა ანულირება საბანკო საიდუმლოების, განსაკუთრებით პოლიტიკურად აქტიურ პირებთან მიმართებაში, ყველა მათი ტრანზაქცია მყისიერად ეროვნული ბანკიდან გადაეცემა სახელმწიფო აუდიტის სამსახურს და ის აბსოლუტურად გამჭვირვალე ხარ. რამდენიმე თვის წინ ჩვენ გვახსოვს კიდეც, როგორ გამოაქვეყნა
ქვეყნის ცალკეული პოლიტიკური პირების და მათთან დაკავშირებული პირების საბანკო ანგარიშების შესახებ ინფორმაცია. ანუ ასეთი საინტერესო ვითარების წინაშე აღმოჩნდით, რომ ორ უწყებას შორის გაფორმებული მემორანდუმი დღეს აღმოჩნდა გაცილებით მეტი, ვიდრე ორგანული კანონის ნორმა და რეალურად დღეს ის მოქმედებს, ორგანული კანონის ნორმა პრაქტიკულად ყოველ შემთხვევაში ნიველირებულია, გაუქმებული არ არის, მაგრამ ნიველირებულია. მისი მოთხოვნა არის დაუცველი და ეს არ არის მხოლოდ ამ კანონის უბედურება, თუ შეიძლება ასე ითქვას, რამდენიმე თვის წინ გახსოვთ ალბათ მიღებული იყო კანონი პერსონალური მონაცემების შესახებ, სადაც ჩადებულია მუხლი, რომ უნდა არსებობდეს საგანგებო ოფიცერი, რომელსაც ჩაბარდება ეს ინფორმაცია და რომელიც ასევე საკუთარი სურვილისამებრ გადაწყვეტს, როდის, რაოდენობით და რა ფორმით განასაჯაროებს ამა თუ იმ ადამიანის შესახებ პამ ფინანსურ ინფორმაციას. სანამ ეს არის პრინციპში ერთიანი ჯაჭვის ცალკეული რგოლები, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ საბანკო საითულოება საქართველოს სულ უფრო და უფრო ნაკლებად არის დაცული. ჯიხურების შემთხვევა მე მართლა საპირველ აპრილო ხუმრობას უფრო გავს, იმიტომ რომ ისეთი ამბავი, მაგრამ დანარჩენი რაც ხდება თქო ცვლილებები კანონმდებლობაში, შეიძლება ამას კონდეს რაიმე ტიპის ახსნა წმინდა ეკონომიკური ფაქტორებიდან გამომდინარე. მოგცემს თუ არა ეს რაღაც ეკონომიკურ სტაბილურობას, თუნდაც ან ეკონომიკურ რაღაც დანაშაულთან ბრძოლის ბერკეტებს, როგორც თქვა ხელისუფლება, რაღაც თვამართლებელი, რატო აკეთებენ? ნუ ძალიან ხშირად გამართლება არის ხოლმე ასეთი, რომ ამის მიღება ხდება იმის გამო, რომ საქართველოს საკუთარი კანონმდებლობა მოიყვანოს შესაბამისობაში ევროკავშირის და სხვა გაერთიანებების კანონმდებლობასთან, იმისათვის, რომ თავიდან იქნა საცნობელი ფულის გათეთრების, ტერორიზმის საფრთხე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ იქაც ძალიან საინტერესო ვითარება გვაქვს იგივე ფატფის რეკომენდაციაზე, როცა ლაპარაკი ფულის გათეთრების საწინააღმდეგო ორგანიზაციას. იქ ცალსახად არის ნათქვამი, რომ ეს გამოიყენება სახელმწიფოს უმაღლესი ხელისუფლების პირთა მიმართ, რომ მათ არ მოახდინონ უკანონო ტრანზაქციები. საქართველოს ჩაწერილია, რომ ესენი უნდა იყვნენ კიდევ მნიშვნელოვანი გავლენის მქონე პოლიტიკური ფიგურები, ანუ რაც გამოყენებულიც არის საქართველოს პირობებში ძალიან ხშირად და ძალიან აქტიურად. რაიმე ფისკალური ეფექტი აქვს ლაპარაკი არ არის და ეს არც არის მითითებული, რომ რომელიმე ამ ბიჭმა რაიმე ფისკალური ეფექტი უნდა მოიტანოს განსაკუთრებული. ასე რომ რაიმე ასე ვთქვათ არსებით ხელშესახებ არგუმენტზე, რომლის გარდა იმისა რაც უკვე ვთქვი, რომლის შედეგათაც და რომელიც გათვალისწინებითაც ხდება ამ ცვლილებების მიღება, ძალიან რთულა, რთულია მისი მოხმობა. პრინციპში ის რომ ეს ცვლილებები დაიწყო ვთქვათ 2011 წლის ბოლოს და ხა გრძელდება, გარკვეულწილად ალბათ მიუთითებს, რომ ეს აბსოლუტურად პოლიტიკური გადაწყვეტილებებია და ზუსტადაც რომ წინას არჩევნო სიტუაციიდან. ნუ აქ ერთი ძალიან საინტერესო შემთხვევა და ამას ჩვენ კვლევაში საკმაოდ სოლიდური ნაწილია. სოლიდური ნაწილია ზღნება ამის, რაც შეეხება საახსრულებო წარმოებათა შესახებ კანონმდებლობის ცვლილებას, რომელიც შეცვალეს ოქტომბერში, ნახევარი წელი იყო ძალაში და შემდეგ გააუქმეს. ამ ნახევარწლიან პერიოდში ეს ახალი ნორმები გამოყენებული იქნება, გამოყენებული იყო ერთადერთი საფინანსო ინსტიტუტის მიმართ, იმედია გამოიცნობთ, რომელიც არის მან ამ ნორმების ქართუბანკი, რომელმაც როგორც თვითონაც ხადებს ამ ახალი საკანონმდებლო ნორმების ამოქმედებით 200 მილიონიანი ზარალი მიიღო და 6 თვის შემდეგ ეს ნორმა ისევე გაუქმდა და ისევე დაუბრუნდა წინანდელ ვერსიას, როგორც მანამდე იყო. ანუ ლაპარაკი იმაზე, რომ ეს ცვლილებები თუნდაც დროებითი ხასიათის მატარებელიც რომ იყოს, აი ერთი შემთხვევა საკმარისია, რომ ნახოთ რამხელა ფასი შეიძლება კონდეს მის ამოქმედებას. აღარაფერს ლაპარაკობ იმაზე, რომ იმ ნაღმებმა, რომელიც ჩაიდო სხვადასხვა კანონმდებლობაში, იგივე კანონებში ეს თუ ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ნორმატიულ ბაზაში თავის დროზე არც მოკლე პერიოდში შესაძლოა თავისი ცუდი შედეგები გვაჩვენოს. და კიდევ ერთი გარემოება ძალიან მნიშვნელოვანი. ამ თვალსაზრისით, რაც ეხლა შეიქმნა ვითარება და ეს საკონტროლო მექანიზმები რაც დამკვიდრდა, საკმაოდ დიდი იქნება ცნება არა მხოლოდ მოქმედი, არამედ შემდეგი ხელისუფლებებისთვისაც, რომ შეინარჩუნონ ეს რეჟიმი. ეს არის ყველაზე ცუდი, რასაც პრაქტიკულად ჩვენ მივიღეთ სისტემა, როდესაც სახელმწიფო ყველა კომერციულ ბანკს, ყველა კომერციულ სისტემას აკონტროლებს სრულებით და ნუ თქვათ იგივე ისე ჯიხურებს თუ დაუბრუნდებით, ნუ არიყენებს ახლა სანქციებს, მაგრამ რა წამსაც მოუნდება ნებისმიერი ჯიხურის ფლობელი შესაძლოა დაისაჯოს. გასაკვირველია კიდევ რაღაც გარემოებებია, როდესაც ლაპარაკია, რომ სავალუტო ჯიხურმა უნდა შეიმუშაოს შესაბამისი პროგრამული უზრუნველყოფა და ენერგოს იმისთვის, რომ გამოავლინოს
არის თუ არა ეს ეკონომიკური გარიგება გამოავლინოს, ვალუტის დანაწევრება ხო არ ხდება იმისთვის, რომ გვერდი აუქციონ კანონს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა ალბათ წარმოგიდგენიათ ხო, სავალუტო ჯიხური არის სად მესტიაში ან ჩოხატაურში, რომელიც 2-2-ზე ფართობში ზის ხანში შესული ქალბატონი, რომელიც გამოთვლილი მანქანით ახდენს ხოლმე სამის გადათვლას, ხო, იმან პროგრამული უზრუნველყოფაც უნდა დაანერგოს, უნდა გამოავლინოს პოლიტიკური მოტივაცია იმ ადამიანის, ვინც ფულს ახურდავებს. Თუ ეს არის ინდივიდუალური მეწარმე, მარეგისტრირებელი ორგანო, ბეჭედი, ვინ არის მისი დამფუძნებელი, მფლობელი, ხელმძღვანელი პირი, ყველა შესახებ ინფორმაცია უნდა მიიღოს. ეს იმ შემთხვევაშიც კი თუ დაუშვოთ, ვინმე მიიტანა $5 და მოინდომა იმის გადახურდავება. ანუ ეს მართლა გარკვეული თვალსაზრისით კომიკური არ სახეს იძენს, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან სერიოზულად უნდა შევხედოთ, ეს არის კანონმდებლობა, ეს არის ძალაში შესული საკანონმდებლო აქტები, რომლებიც უკვე მოქმედებს და კიდევ ერთხელ ხას უსვამ ის, რომ ისინი ჯერ პრაქტიკაში გამოყენებული არ არის, სულაც არნიშნავს, რომ მათი საფრთხე ნაკლებია. ეს ქართული საბანკო სისტემა მნიშვნელოვნად ეფუძნება თუ ემყარებათ, როგორც არის საკრედიტო ხაზებს, რომელსაც ჩვენ ვიტყოდ, ვთქვათ, მსხვილი ევროპული ბანკებისგან, ხო? ძირითადი საფინანსო რესურსი მაინც ეს არის. ესეთი საკანონმდებლო ცვლილებები აი ამ თანამშრომლობაზე იქონიებს გავლენას, თუ ვთქვათ, პრინციპში ევროპისთვის ეს სრულებთია. ხო, ნუ არ ვიცი, მე მართალი გითხრათ, ახლა თვითონ ის ფაქტიც, რომელზეც წერამ თქვი, რომ კანონის ნორმა არ შეიცვალა, მაგრამ მემორანდუმით ხდება რაღაცების რეგულირება, ხო? მიუთითებს იმაზე, რომ საკმაოდ დიდი სიფრთხილე არის შენარჩუნებული მაინც კონკრეტული ერთეულების მიმართ, ანუ ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობის შეზღუდვა ან რაღაც მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები ყოველთვის ტკინეულად აღიქმება ხოლმე. ანუ ეს გზა ამ შემთხვევაში არჩეული არ არის. შეცვლილია უფრო მეტად ქვენორმატიული ბაზა, რომელზეც დაუშვათ ესეთი პირდაპირი ინტერესი და ყურადღების გამახვილება არ ხდება. მეორე შემთხვევაში ინვესტორებისთვის ისაც ხდება, არის სიგნალი, რომ საქართველოში თქვა ფინანსური ნაკადები გასუფთავდა და თქვა ეჭვს აღარ იწვევს, რომ ეს რაღაც ციფრის გათეთრება თუ რაღაც სხვა დანაშაულია, თუ ეს არის სიგნალი იმისთვის, რომ საქართველოს ხელისუფლება რასაც უნდა იმას იზავს, როცა უნდა მაშინ და შეიძლება ამაში შენც მოყვებით. ხო, ნუ არის ეს მეორე მოსაზრება შედარებით ალბათ უფრო ლოგიკური ჩანს, მეთუმეტ ეს იყო კიდევ ერთი კომერციული ბანკი წლების წინ, რომელიც მიმართაც ასევე არც თუ ისეთი დასაბუთებული ღონისძიებები განხორციელდა და რაც შეეხება პირველ ნაწილს, რომ ფულადი ნაკადები გასუფთავდა, ეხლა ეს ცოტა ისეთი სადაო საკითხია. საქართველოში წლების განმავლობაში ხორციელდება სახელმწიფო ქონების განკერძოება, პრივატიზაცია და იქ პირდაპირ არის ნათქვამი, რომ ჩვენ არ ვინტერესდებით საერთოდ ეს რა ფული მოდის და რა ფული ყიდულობს ამ სახელმწიფო ობიექტებს, ვის ხელში გადადის და ასე შემდეგ. ანუ თუ ამ შემთხვევაში არანაირი ინტერესი არ არის დაფიქსირებული ამ ფულადი ნაკადების მიმართ, რამდენად ისინი სუფთაა, საიდან მოდიან და ვინე პატრონება ჩვენს აქტივებს, მეორე მხრივ ასე ჩემო დოლარიანმა რა დაშო უკიდე განად გამკაცრება რეგულირების, რასაკვირველია, სუმცირე არათანმიმდევრულ ხასიათს ატარებს. ძალიან დიდი მადლობა, რეო საყევარიშვილი იყო მატრიცის სტუმარი დღეისათვის. სულ ეს იყო მატრიცის დასრულებისთანავე მეცხრე არქის ეთერში ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი გავა დიაგნოზის დასმაში. მას ნიკუშა შენგელაია და დავით მაღრაძე დაეხმარებიან. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით ხვალ. ნახვამდის.